სასტუმრო აფხაზეთის ყოფილ ტერიტორიაზე სამაჩაბლოდან დევნილთა აქცია გაიმართა. 2011 წლის 15 აგვისტოს 280 ოჯახი ხელისუფლებამ სასტუმროდან გამოასახლა და სანაცვლოდ $10,000 შესთავაზა, თუმცა მათთვის 4 მილიონი ლარი იყო გამოყოფილი. დევნილების უმეტესობა ამჟამად ქირით ცხოვრობს, ისინი საცხოვრებელი ფართებით დაკმაყოფილებას მოითხოვენ. მათ ლტოლვილთა და განსახლების ახალ მინისტრსაც მიმართეს. გამოყარეს ქუჩაში და არანაირი ერთი 10000 კომპენსაცია მოგცეს და იმ 10000 კომპენსაცი ჩვენ ვერაფერი ვერ გავაკეთებთ. იმიტომ რომ ამ 10000 დღეს თბილისში კიდე გარეუბანშიც ვერაფერს ვერ შეძლებთ. ნე და რა დავაშავეთ, ჩვენ ყველაზე პირველი დევნილები ვართ 1980 წლიდან სამაჯაბლოდან საქართველოს გულიდან. რა დავაშავეთ იმისთან, რომ ჩვენმა სამინისტრომ ესე დაგვსაჯა. მაშინ 22 წლის წირო გამორბოდი, ვიცოდი რომ ჩემ ქვეყანაში, დედაქალაქში მორბოდი, როცა რუსებმა და ოსებმა გამომაგდეს. აი ახლა გეკითხებით 2011 წელს რომ ამათმა გამოყარეს, ბავშვები დაშინებულები არიან რა. სადაც ვართ ქირებით, იქაც ეშინიათ რომ ვიღაცა მოგვადგება და გამოგვაგდებს. ახლა ახალ მინისტრს რო შევხვდით, მინისტრის მოადგილეს შევხვდით, გეუბნებია რომ დაგვაცადეთ ჩვენი ბრალი ხო არა, იმაში ჩვენ ხო არ ვიყავი, მაგრამ შენ ხო ეხლა მოხვედი და ხო ხარ ტოლვითადან გასახლების მინისტრი, მაშინ მოხვედე და შეისწავლე ჩვენი საქმე.